İnga Peredzis pirveli solo konserti gaimerteba Samivlis Tumanishvilis teatrshi. Ghonisiebashi monatsileoben kartveli pianisti Nikvashvili da Tbilisi simfoniuri orkestri. Saghamo Tbilisis meriisa da kulturisa da dzelkta datsvis saministros organizebit tardeba. Ghonisiebis parklebshi gaimerteba Inga Peredzis albumis prezentatsiats. Ყველა შემსრულებელი სოლო მომღერლები ვინც ვიყავდითა ყოველთვის ერთად გამოდიოდით ერთ კონცერტში და აი ეს სოლო კონცერტი არც მეფიქრია სხვათაშორის იცით თითქოს ეს იყო აი ფანტასტიკის დონეზე რა და როა ეს ყველაფერი ასრულდა უკვე ისევ ხელა რომ ვერ აგიწერთ ჩვენი მონაწილეობა ამ საღამოში გამოიკვეთა აუდიო ვიდეო ალბომის მხარდაჭერით რომელზეც ასახული იქნება სწორედ ის საუკეთესო სიმღერები რომელსაც ალბათ ინგა როგორც ბოლო პერიოდში ასევე ადრე პერიოდში ასრულებდა